გასამბეთ დღეს ხუთ შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. რა თქმა უნდა, ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News-ზე. ყოველ გაზაფხულზე, როგორც ყოველ გაზაფხულზე წელსაც, რა თქმა უნდა, გააქტიურებულია გულის დაავადებები და ჩვენ გულის იშემიური დაავადების ერთ-ერთ ფორმაზე, სტენოკარდიაზე უნდა ვისაუბროთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში და ძალიან საინტერესო რჩევები სტენოკარდიის ირგვლივ უნდა მოგვცეს სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმმა, კარდიოლოგმა ლეილა ასატურიანმა, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონო ლეილა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა თქვენი მოწვევებისთვის. პირველ რიგში, რომ გვითხრათ და განუამარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის სტენოკარდია? დიახ, ხორი, ოდეს სიტყვით ვისაუბრებთ ამ სერიოზულ პრობლემაზე, გულის იშემიური დაავადების ერთ-ერთ გამოვლენაზე, სტენოკარდიაზე. Стенокардия ეს არის კორონარული артерიების დაზიანება. Ну მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის უშუალოდ გულის სისხლძარღვების დაზიანება. ეს შეიძლება იყოს ან ათეროსკლეროზით, ან სპაზმით. Ну არა აქვს ამას მნიშვნელობა, რითი არის დაზიანებული, ხდება ამ სისხლძარღვების შევიწროება და ზოგადად გულის იშემიური დაავადება, გულის ჰიპოქსია, რაც გამოვლინდება კივილით, გუმკერდის არეში, დისკომფორტით, მოხრჩობის შეგრძნებით, უჰაერობით. ეს არის სიმპტომური კომპლექსი, ანუ სიმპტომო კომპლექსი, რაც ხასიათდება სტენოკარდიის დროს. დიახ. თქვენ ახსენეთ ათეროსკლეროზი. კიდევ რა შეიძლება გამოიწვიოს თუ თამაშობს ამ გამწვევ მიზეზებში როლს გარემო პირობები, იგივე სტრესი, დაღლილობა, კვებაც საინტერესოა ამ კუთხით? დიახ, უამრავი რისკ ფაქტორები არსებობს სტენოკარდიის გამოვლენის. Ну, ერთ-ერთი სერიოზული რისკ ფაქტორი თვითონ მამრობითი სქესი არის, ანუ არამოდიფიცირებული რისკ ფაქტორია, რისი გამოსწორება ჩვენ არ შეგვიძლია, თუმცა უფრო მამაკაცები არიან დაავადებული ამ პათოლოგიით, ახალგაზრდა მამაკაცები 40 წლიდან 65 წლამდე, აი ეს კატეგორია. ასევე მამაკაცები мама, ну, გამოკვლევებით, ხო, гайдლაინებით და გამოკვლევებით დადგენილია, რომ არის დაავადებული უფრო მამაკაცები, ეს არის ეს ერთ-ერთი რისკ ჯგუფი და არა ქალბატონები, იმიტომ რომ მენოპაუზამდე ქალბატონები არიან დაცული გულ-სისხლძარღვთა პათოლოგიებისგან, რაც მეორე უკვე ხდება გამოვლენა მენოპაუზის შემდეგ. ეს ერთ-ერთი რისკ ფაქტორი სერიოზული. ასევე არასწორი ცხოვრების წესი, არაჯანსაღი კვება და თანხლები დაავადებები, ისეთი როგორიც არის артериული гипертензия, შაქრიანი დიაბეტი და სხვა დაავადებები. ეს გულის სხვა დაავადებები, ხო, მაგარიც? დიახ. საინტერესო რა ფორმებით ვლინდება სტენოკარდიის? რამდენიმე ტიპი არსებობს. უფრო ფიზიკურ დატვირთვასთან არის დაკავშირებული, ემოციურ ან ფიზიკურ დატვირთვასთან, თუმცა ეს არ არის დოგმა, ნუ არ არის ორჯერ ორი, ხო, მედიცინაში შეიძლება იყოს სტენოკარდიის გამოვლენა მოსვენებულ მდგომარეობაშიც და არსებობს ისეთი ატიპიური ფორმები, როდესაც არის კივილით გამოვლინდება არ გონკერდის არეში, არამედ ეპიგასტრიუმის არეში, ან შეიძლება იზოლირებულად იყოს ტკივილი მარცხენა ზემო კიდურში, რაც, ну, იშვიათად კიდე მარცხენა ქვემო კიდურშიც, ხო? ეს არის სატიპიური გამოვლენები, თუმცა კლასიკურ ტიპიურ შემთხვევაში ეს არის მოხრჩობის შეგრძნება გულის არეში ტკივილი. ზოგჯერ ამ შემთხვევაში უჩივიან ხოლმე ყბის ზედა ყბის მარცხენა ყბის ტკივილს, თავის ტკივილებსაც. რამდენად შეიძლება იყოს ეს დაუშვათ სტენოკარდიასთან დაკავშირებული? არა, იმიტომ არის, რომ ეს არის სიმპტომების კომპლექსი, ანუ ჩვენ ანამნეზ პაციენტისგან ვისმენთ, რომ მას ეს აწუხებს, თუმცა ნუ ხომ მოგეხსენებათ, თავის ტკივილი და ყბის არეში ტკივილი შეიძლება უამრავი სხვა დაავადების დროს იყოს. ამ შემთხვევაში ჩვენ ამ ყველაფერს
ვისმენთ ანამნესთან უნდა ჩავატაროთ სათანადო კონტროლების პროცესი დიახ უნდა ჩავატაროთ სათანადო გამოკვლევები იმისთვის რომ დავადგინოთ არის ეს ისემიური დაავადება სტენოკარდია თუ არა გამორიცხულია ამ შემთხვევაში გულის პათოლოგია ნუ თუ არა მერე უკვე სათანადო უნდა დაიწყოთ მკურნალობა არსებობს ასეთი სტაბილური და არასტაბილური სტენოკარდია რომ განვმარტოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რას ნიშნავს არასტაბილური და სტაბილური და რომელი უფრო შეიძლება ძიმე აღმოჩნდეს ასე ვთქვათ უფრო მწვავე აღმოჩნდეს ადამიანის სიცოცხლისათვის მწვავე არის ყველა ტიპის არით უკაცრავად სტენოკარდია სტაბილურიც და არასტაბილურიც იმიტომ რომ სტენოკარდია თვითონ არის პრეინფარქტის პერიოდი ან თუ პაციენტი არ აქცევს ყურადღებას აი ამ თავის ჩივილებს და არ იტარებს სათანადო მკურნალობას შემდგომში ეს პროცესი უფრო გაღრმავდება, უფრო ხდება ეს პათოლოგიური პროცესი, უფრო ღრმა და შეიძლება მიივიყვანოთ უკვე უშუალოდ მწვავე მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტამდე. ამიტომ არასტაბილური და სტაბილური და ზოგადად სტენოკარდია ეს სერიოზული პრობლემა. ვერ განვასხვავებთ იმას, რომ შეიძლება არასტაბილური იყოს უფრო იოლი ფორმა. ორივე ერთნაირად გამოიხატება, ასე რომ ვთქვათ, გამოიხატება და ორივე ერთნაირად არის საზიანო პაციენტს. ზოგადად სტენოკარდია შეიძლება იყოს სიცოცხლისათვის საშიში ქალბატონ რაც გულთან არის დაკავშირებული, ჩემი პირადი აზრია ეს, რაც გულთან არის დაკავშირებული, ყველაფერი არის საშიში და სერიოზული. ყველა დაავადება არა აქვს მაგას მნიშვნელობა რომელი, ნუ მითუმეტეს გულის ისემიური დაავადება, როდესაც უშუალოდ გულის სისხლძარღვები არის დაზიანებული, რა თქმა უნდა, ეს არის სერიოზული პათოლოგია. დიახ, აი თქვენ ახსენეთ, რომ არ უნდა ასე ვთქვათ, გავართულოთ და დროულად უნდა მოხდეს ექიმის ჩარევა. რა პერიოდია, რა სიმპტომებია უკვე იმის, რომ აუცილებლად უნდა მივმართოთ ექიმს და არ უნდა ვიფიქროთ, რომ ეს შეიძლება იყოს უბრალო გადაღლილობა და შეიძლება იმიტომ გვაქვს ტკივილები თუნდაც გულმკერდის არეში. რა პერიოდია ამისთვის? პერიოდი როგორც ეგეთი ახლა მაგასზე ვერ გიპასუხებთ, თუმცა ის სიმპტომები, როდესაც გამოვლინდება ტკივილი, დისკომფორტი, მოხრჩობის შეგრძნება, უჰაერობა გულის არეში, და რომელიც დაკავშირებულია ფიზიკურ დატვირთვასთან ან ემოციურ დატვირთვასთან, უკვე საყურადღებოა და პაციენტმა უნდა მიმართოს ან ოჯახის ექიმს, ან კარდიოლოგს და უნდა ჩაუტარდეს აუცილებლად სათანადო გამოკვლევები. ეს არის პირველ რიგში 12-განხრიანი ელექტროკარდიოგრამის გადაღება, გულის ეხოსკოპია, კარდიო ეხოსკოპია, რომლის დროსაც ჩვენ შევაფასებთ გულის კუმშვადობას, სარქველების პათოლოგიას და ყველაზე მთავარი და რაც ძალიან კარგი მეთოდია გულის ისემიური დაავადების გამოვლენის, ეს არის დატვირთვის სტრეს ტესტი ველოერგომეტრზე, ანუ ჩვენ პაციენტს დავტვირთვავთ ეს ხომ მოხდება პაციენტის დატვირთვა ველოერგომეტრზე, ესეთი სარბენი ბილიკია და ჩვენ შევაფასებთ უშუალოდ ფიზიკური დატვირთვის დროს ელექტროკარდიოგრამაზე იშემიურ ცვლილებებს. შეიძლება მოსვენებულ მდგომარეობაში არ გამოვლინდეს ის იშემიური ცვლილებები, რაც ჩვენ გვჭირდება სტენოკარდიის დიაგნოსტირებისთვის, მაგრამ ფიზიკური დატვირთვის დროს ეს გამოვლინდება, ეს არ გამოგვეპარება და ამას ჩვენ ვხედავთ აი ამ დატვირთვის ტესტის შედეგად. ეს გამოკვლევები ჩვენ კლინიკაში, ანუ ახალციხის რეფერალურ კლინიკაში, ევექსის კლინიკაში, ყველა ეს გამოკვლევა კეთდება, ყველა ტარდება და სრულად შეგვიძლია შევაფასოთ პაციენტი და დროულად შევაფასოთ და დავიწყოთ დროული და სწორი მკურნალობა. სტენოკარდიას ახასიათებს რაღაც უეცარი შეტევები, ხო? რა როგორ, აი მაგალითად სახლის პერიოდში როგორ შეიძლება ასე ვთქვათ პირველადი დახმარება აღმოუჩინოთ საკუთარ თავებს ამ შემთხვევაში, ვიდრე ექიმი მოვა?
Ну, საერთოდ მე ყოველას ვურჩევ, როდესაც არის რაიმე ტიპის ტკივილი ან უჰაერობა, ну, უნდა გამოვიძახოთ სასწრაფო დახმარების ბრიგადა, იმიტომ რომ სახლის პირობებში ბევრ პარამეტრს თვითონ პაციენტი შეიძლება ვერაფასებდეს და ის მიღებული წამლები, რაც სახლის პირობებში შეიძლება მიიღოს, უფრო საზიანო იყოს მისთვის, ვიდრე როდესაც მოვა კვალიფიცირებული ექიმი და მიხედავს მას, ну, სანამ სასწრაფო დახმარების ბრიგადის მოსვლამდე, ну, პაციენტი უნდა იყოს მოსვენებულ მდგომარეობაში, დაწოლილი, უნდა შევაფასოთ მისი პარამეტრები, წნევა, არტერიული წნევა, მისი პულსი არის რითმული, არითმული, და თუ წნევა, არტერიული წნევა გვაძლევს იმის საშუალებას, ანუ არ არის ძალიან დაბალი, არ არის გამოხატული ჰიპოტენზია, არსებობს ესეთი პრეპარატები ნიტროგლიცერინი, რომლის მიღების შედეგად შეიძლება ორ წუთში მოხდეს კუპირება ამ ტკივილის. თუმცა ისევ ვამბობ, რომ სახლის პირობებში არ ხდება აი ამ დაავადების კუპირება. საჭიროა სასწრაფო დახმარების ბრიგადის გამოძახება და ისინი გადაიღებენ კარდიოგრამას, შეაფასებენ პაციენტის პარამეტრებს, მის მდგომარეობას და უფრო კვალიფიციურად მიხედავენ ვიდრე სახლის პირობებში. და ხშირ შემთხვევაში თუ სახლის პირობებში, თუნდაც ექიმის რეკომენდაციის დანიშნულების გარეშე იღებენ ხოლმე ტკივილგამაყუჩებელ მედიკამენტებს, ასევე დამამშვიდებელ მედიკამენტებს, ეს რამდენად მისაღებია და შეიძლება მიიღოს ტკივილგამაყუჩებელიც და დამამშვიდებელი, თუმცა არ არის ეფექტური. ის ტკივილი სტენოკარდიული, რომელიც მას პაციენტს აქვს, არ იხსნება აი ამ პრეპარატების მიღებით. თუ ტკივილგამაყუჩებლით მოიხსნა ეს ტკივილი, ესე იგი ეს არ იყო სტენოკარდიასთან დაკავშირებული და ეს იყო ჩვეულებრივი ნევრალგიური ტკივილი და ამიტომაც მოხდა ამის მოხსნა. სტენოკარდიული შეტევის ტკივილის კუპირება ხდება სხვა პრეპარატებით, რაც სახლის პირობებში პაციენტებს როგორც წესი უნდა მიიღონ, რა თქმა უნდა. თქვენ არაერთ, ასე ვთქვათ, გარემოებაზე ისაუბრეთ სტენოკარდიის. თუ არის ერთ-ერთი გარემოება, იგივე მაგალითად კვებას რამდენად უნდა მივაქციოთ ყურადღება და საინტერესო გენეტიკა რა როლს თამაშობს ამაში, გენეტიკური თუ შეიძლება იყოს ეს დაავადება? დიახ, ძალიან საინტერესო შეკითხვა, იმიტომ რომ ბოლო პერიოდს და ახალი თანამედროვე მიდგომით მკურნალობას აქცევენ ყურადღებას აი ამ კვებას, ზოგადად პაციენტის სწორი ცხოვრების სტილს, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც სანამ გადავალთ მედიკამენტოზურ მკურნალობამდე, როგორც წესი პირველი და მთავარი მნიშვნელობა აქვს კვებას და მისი ცხოვრების წესს. ან ცხოვრების წესში რა შედის, რომ თამბაქო, ხო, ეს ერთ-ერთი დიდი რისკ ფაქტორი არის და ალკოჰოლის ჭარბი მიღება, ეს უნდა შეწყდეს აუცილებლად. კვება უნდა იყოს აუცილებლად ვიტამინებით სავსე და ქოლესტერინისგან, ანუ ქოლესტერინის შემცველი პროდუქტი არ უნდა იყოს. ჩვენ გვაქვს სპეციალური დიეტა, რომელსაც ვატანთ პაციენტებს და იქ კარგად არის ჩამოწერილი ის კვება, რაც რეკომენდირებულია გულისი შემიური დაავადების დროს და რაც არ არის რეკომენდირებული და რაც უნდა იყოს რაციონიდან საერთოდ ამოღებული. ანუ ეს ქოლესტერინით სავსე ესეთი პროდუქტები. რა შეეხება გენეტიკურ, ასე ვთქვათ, გენეტიკურ, დიახ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ზუსტად იგივე როგორც შაქრიანი დიაბეტის დროს. გენეტიკურობას აქვს დიდი მნიშვნელობა, თუმცა, ну, ისე ვამბობ, არ არის დოგმა რომ აუცილებლად, თუმცა ჩვენ როდესაც ანამნეს ვკითხულობთ და თუ ეს გენეტიკა არის ესეთი დატვირთული გულის პათოლოგიებით და გულის შემეური დაავადებით,
ესეც ერთ-ერთი რისკ ფაქტორია და ემატება ერთი ქულა იმ ჩვენ რისკ ფაქტორის შესაფასებელ შკალას, რომლითაც ვაფასებთ პაციენტს. თქვენ ისაუბრეთ უკვე ასე ვთქვათ მკურნალობის მეთოდებზე, რა მეთოდებით მკურნალობთ და საინტერესო რა იმე გართულებები თუ შეიძლება გამოიწვიოს სტენოკარდია მკურნალობის პროცესში. მკურნალობის პროცესში თქვენ მე მეკითხებით უკვე როდესაც მედიკამენტოზური მკურნალობა ხდება და თუ შეიძლება თუ შესაძლოა რომ ამ განაპირობოს თუნდაც სხვა დაავადებები ან სხვა არა გულის დაუშვათ ორგანიზმის სხვა დაავადებები. ზოგადად მედიკამენტები და პრეპარატებს აქვს ბევრი უკუჩვენება, აქვს ბევრი გვერდითი გამოვლენა. რა თქმა უნდა, ის პრეპარატები, რაც ანტიაგრეგანტები, რაც არის საჭირო გულის შემიური დაავადების მკურნალობისთვის, ისინი ძალიან ცუდად მოქმედებენ კუჭნაწლავზე, შეიძლება მოხდეს ეროზია, გასტრიტი, შეიძლება კუჭის წყლულიც აი ამ პრეპარატების შედეგად. Ну, კი არის ესეთი რისკები. თუ ამ ყველაფერს ჩვენ ვაფასებთ, ну, როდესაც პაციენტი ჩვენთან მოდის, აქვს რაიმე თანხლები დაავადებები თუ არა და არსებობს მედიკამენტების უამრავი კატეგორია, რომელიც არის დაცული ამ შემთხვევაში და მინიმალურად აზიანებს პაციენტს და ნიშნავს და როგორც წესი ჩვენ არ გვაქვს ცუდი შედეგი. თქვენ თქვით რომ 40-დან 60 წლის ასაკამდე ადამიანები არიან რისკ ჯგუფებში სტენოკარდით დაავადებულთა რისკ ჯგუფებში. Თუ არის შესაძლებლობა, კი არა და უბრალოდ რისკის ქვეშ არიან თუ არიან 20 წლის, 20 წელს ზემოთ 30 წლამდე ადამიანები და რა შემთხვევაში შეიძლება იყვნენ ისინი რისკის ქვეშ? ისეთ როგორ ისეთი ახალგაზრდა გახთა ეს კორონარული არტერიების დაავადება ამ ბოლო დროს, რომ 30 წლის ასაკშიც, 35 წლის ასაკშიც შეგხვედრია ჩვენ პაციენტები უკვე მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტითაც. თუმცა ეს ხდება ძალიან იშვიათ შემთხვევაში, თუმცა მაინც ხდება, იმიტომ რომ მედიცინა არ არის ორჯერ ორი ოთხიდან ყველაფერი ხდება, მაგრამ ეს იშვიათ შემთხვევაში და მაინც 30 წლის და 35 წლის ასაკში პაციენტი, როდესაც მოდის და მეუნება ტკივილს გულმკერდის არეში, არ ვფიქრობთ პირველ რიგში გულის პათოლოგიაზე. მე განაცემის დასაწყისში ვახსენე, რომ გაზაფხულია და ამ პერიოდში უფრო ყველაზე მეტად მწვავდება გულის სხვადასხვა დაავადებები. კონკრეტულად სტენოკარდიაზე მაინტერესებს, გაზაფხულზე და კიდევ აი რომელი სეზონი არის ყველაზე ასეთი? სტენოკარდია ვლინდება უხშირ, ესეთ როდესაც არის ზამთარი, ცივი ან პერიოდი ზამთრის პერიოდში, უმეტესად ზამთრის პერიოდში. Ну, სხვა დროსაც, რა თქმა უნდა, გამოვლენა ხდება სტენოკარდიის. Да, ჩვენი გადაცემის დრო იწურება უკვე და ბოლო კითხვას დაგისვამთ, ქალბატონო ლეილა, საინტერესოა თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, რამდენად ხშირია სტენოკარდიით დაავადებულთა რაოდენობა და ძირითადად აი რა ასაკის ადამიანები არიან ესენი? საკმაოდ ხშირია, ალბათ არტერიული გიპერტენზიის შემდეგ ეს დაავადება არის ყველაზე უფრო ხშირი და მთელ მსოფლიოში, არა მარტო ჩემ პრაქტიკაშიც ძალიან ხშირია ეს დაავადება. Да, риси თქმაც მინდოდა, ანუ სტენოკარდიის და მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტის დროს არ არის მხოლოდ მედიკამენტოზური მკურნალობა. არის 21 საუკუნე და ინტერვენციული მედიცინა არსებობს, ანუ ხდება ეს არის კორონარული არტერიების დათვალიერება, სელექტიური კორონაროგრაფია, რომლის მეშვეობითაც ხდება გამოვლენა აი ამ დაზიანებული სისხლძარღვების და ამ დაზიანების მოცილება, ანუ სტენტით გაფართოვება
დაზიანებული სისხლძარღვების. ასეთი სახის მკურნალობა ჩვენთან ახალციხეში შესაძლებელია? ახალციხეში შესაძლებელი ჯერჯერობით არ არის, თუმცა ჩვენთან ხდება ამ პაციენტების სწორად მომზადება იმისთვის, რომ გადაყვანილი იქნას ეს პაციენტი სტაბილურ მდგომარეობაში უკვე იმ სპეციალიზირებულ კლინიკაში, სადაც მოხდება უახლოეს დროში, ანუ 2-3 საათში ამ დაავადების ანუ სწორი დიაგნოსტირება და შემდეგ უკვე მკურნალობა. ამ ინტერვენციული მედიცინის, ანუ აი ამ კორონაროგრაფიის და სტენტირების შემდეგ, როდესაც უკვე პაციენტი სტაბილურად არის, ჩვენ ეს სტაბილური მდგომარეობა უნდა შევინარჩუნოთ უკვე დამატებით მედიკამენტოზური მკურნალობითაც. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და საინტერესო ჩვენთან სტუმრობისთვის, ქალბატონო ლეილა. ჩემს მენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ დღეს გულის სტენოკარდიაზე ვსაუბრობდით და ჩვენი გადაცემის სტუმარი სამედიცინო კორპორაცია ევიქსის ექიმი კარდიოლოგი ლეილა ასატურიანი იყო, რომელსგანაც საინტერესო რჩევებით მოვისმინეთ. დაგემშვიდობები და დავამშვიდობები ჩვენს მენელსა და მაყურებელს. ჩვენ მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ახალ თემ და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.